ვნახოთ როგორ გამოვიყენოთ ბინომიალური ნომენკლატურა სკოლაში სწავლების პროცესში. გავიმეოროთ, რომ ვიყენებთ არა თავად ნომენკლატურას, არამედ მის პრინციპს, რომელიც გამოგვადგება მოსწავლეებთან აქტიური დისკუსიის წარმართვისათვის და გარკვეული უნარის გამოსამუშავებლად. აი, მაგალითად, სლაიდზე მოცემული არის ირმების სხვადასხვა სახეობა და შესაძლებელია, რომ მათ გარშემო წარიმართოს დისკუსია. თავად დისკუსიის წარმართვის ტექნიკა უნდა განვიხილოთ სემინარზე. ის გულისხმობს კითხვების დასმას, როგორ უნდა დაისვას კითხვა იმისათვის, რომ დისკუსია სწორად წარიმართოს, როგორი უნდა იყოს თანმიმდევრობა, დასკვნების გამოტანის და სხვა. აქ ამ საკითხს უფრო ზოგადად შევეხებით. რამდენად მსმენელმა უკვე იცის ბინომიალური ნომენკლატურის პრინციპის შესახებ, ფიქრობ, რომ ძალიან გაგიადვილდებათ იმის გაგება, რისი თქმაც მე თქვენთვის მინდა. მართლადამე, სლაიდზე არის ირმების სხვადასხვა სახეობა, რომელიც ერთიანდება გვარში ირემი. საკითხი ასეა: თუ სქემას შევხედავთ, გასვოთ, მე გთხოვეთ სემინარისათვის, გეფიქრათ მსგავსი სქემები რამდენად ასახავს ნომენკლატურის პრინციპს. სქემა გუჩვენებს, რომ მრავალი სახეობა, რამდენიმე, ამ შემთხვევაში 4 სახეობა სქემაზე, ერთ დიდ ჯგუფში არის გაერთიანებული. ანუ მცირე ჯგუფების, მცირე რამდენიმე ელემენტის გაერთიანება ერთ დიდ ჯგუფში. შესაძლებელია, რომ მოსწავლეებთან წარმართოთ დისკუსია იმის შესახებ, თუ რატომ არიან ეს ცხოველები გაერთიანებული ერთ დიდ ჯგუფში, რომელსაც ჰქვია ირემი. და მოусმინოთ მათ პასუხებს. თავისთავად ცხადია, რომ ამ შემთხვევაში ვითარდება უნარი განსხვავებულებს შორის საერთოს მონახვის და ამ საერთოს საფუძველზე მათი ერთ ჯგუფში გაერთიანების. ცხადია, შეგიძლიათ მოიყვანოთ მრავალი სხვა მაგალითი, არამაინც და მაინც ირმის, არამედ ნებისმიერი სახეობების და მათი შესაბამისი გვარის. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის, რაც ადრე ვთქვით, რომ ლინეს ბინომიალური ნომენკლატურა მუდმივად სრულყოფას განიცდის და დღეს მაგალითად რამოდენიმე სახეობა, რომელიც თავის დროზე ირმების გვარიდან გამოაცალკევეს, კვლავ ირმების გვარში დააბრუნეს გენეტიკური კვლევების საფუძველზე, რომელმაც უჩვენა დიდი მსგავსება ირმის გვარში ადრე არსებულ სახეობებისა და ამ გვარიდან ადრე გამოცალკევებულ სახეობებს შორის. გავაგრძელოთ. მას შემდეგ, როდესაც მოსწავლეები გაითავისებენ აი ამ ასეთი სქემების აგების პრინციპს, თავისთავად ცხადია, რომ ეს ხდება არა ერთ გაკვეთილზე, არამედ უნარი ვითარდება რამოდენიმე გაკვეთილზე. შესაძლებელია, რომ დაუბრუნდეთ ერთ რომელიმე კონკრეტულ სქემას, საუბარია თქვათ კონკრეტული გვარის შემთხვევაზე, თქვათ იყოს ისევ ირმის გვარი, და უკვე წარმართოთ დისკუსია სხვა მიმართულებით. გასაგებია, რომ ყველა ეს ცხოველი ან მცენარე, გააჩნია რა ზეგექნება საუბარი, ვითარდება ერთიანდება ერთ გვარში, მაგრამ ახლა არის საკითხი: რა განსხვავებაა თავად ამ ცხოველებს შორის?
თუკი ისინი ეკუთვნიან ერთ გვარს, რატომ არ ეკუთვნიან ისინი ერთ სახეობას და რატომ არიან სხვადასხვა სახეობად გამოყოფილი? მათ შორის ხომ ამდენი მსგავსება, რომელიც მათ ერთ გვარში აერთიანებს. ნებისმიერი ორი სახეობის განხილვის შემთხვევაში მოსწავლეებს ეძლევათ წინადადება შეადარონ ისინი და აღმოაჩინონ მიზეზი, რის გამოც ეს ორი ცხოველი ერთ სახეობაში არ არის გაერთიანებული. ამგვარად, თუ ადრე მცდელობა ჰქონდა განსხვავებულთა გაერთიანებისა ერთი ჯგუფში, ახლა საკითხი ისმევა, რატომ არის ამ ჯგუფიდან გამოყოფილი განსხვავებული სახეობები. ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ორი სახეობის შედარებისას მოსწავლეები ადვილად პოულობენ მათ შორის განსხვავებას. მაგალითისათვის, აი ეს ირმისას სახეობა ლაქებიანია, ხოლო მეორე კი არა, და ნელ-ნელა ამგზით ავითარებთ კონცეფციას ერთ ჯგუფში განსხვავებულთა გაერთიანების შესახებ. შემდეგში უკვე შესაძლებელია, რომ პროცესი გართულდეს ამგზით. სავარაუდოდ ირმებს ერთ ჯგუფში მოსწავლეები გაერთიანებენ სხვადასხვა ნიშნის, მაგრამ პირველ რიგში ალბათ რქების არსებობის გამო. ამიტომ დისკუსია ამ თვალსაზრისით შეიძლება წარიმართოს იმ გზით, რომ ვკითხოთ, თუ კი ირმის გვარში, აი ამ ჯგუფში ცხოველები გავაერთიანეთ რქების არსებობის გამო, მაშინ არის თუ არა მარტორქაც ირმების გვარის წარმომადგენელი? შესაძლებელია თუ არა, რომ მარტორქა აი ამ სქემაში, მარტორქას მოუნახოთ მისი კუთვნილი ადგილი? სქემების მოშველიება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ბავშვმა სქემებით манипулировать უნდა ისწავლოს და იმავდროულად схема ძალიან კარგად ასახავს იმ კონცეფციას, რომლის გარშემო თქვენ წარმართავთ დისკუსიას. რა თქმა უნდა, აქაც საჭიროა შედარებების გაკეთება და მონახვა იმ მნიშვნელოვანი უკვე განსხვავებებისა, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ორივე ცხოველს აქვს რქა, ვერანაირად მათ ერთ გვარში ვერ გააერთიანებს. დისკუსიის წარმართვისას თქვენ მხოლოდ უნდა დაეხმაროთ მოსწავლეებს ამ განსხვავებების აღმოჩენაში, გარწმუნებთ, რომ დაწყებითი საფეხურის მოსწავლეებსაც კი პრინციპული განსხვავებების აღმოჩენა არ უჭირთ. და კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, აქ ჩვენ საუბრობთ მხოლოდ გარეგნულ ნიშანთვისებებზე და არანაირად არ ვიჭრებით იმ ურთულეს საკითხებში, რომლებიც აუცილებლად გადასაწყვეტია ცხოველთა დაჯგუფებების შექმნისას, როგორც არის გენეტიკა, მათი შინაგანი აგებულება, ქცევა და ასე შემდეგ.